Ahmedis Policies, Tanam Shoblem Magualcia, Cartulios Nevis, Ahmedis Majority, Deputatovis Candidatis, Surabs, Riadauris, Zmis, Spartax, Riadauris, Mankana, Evacuator, Sajari, Moavto Sadgon Zagada Iwanes. Cartulios Nevis, Ahmedis, Tabis, Surab, Odilaus, Romelit, Sajestan, Ichta, Automobili, Daumochil, Lubis, Motivicham, Wartus. Odilauri Mokhtar, Sets, Olada, Passeps, Ahmedis Policies, Commenters, Araketeven. Ukan მოძევდა პატრული. Ამოწმებდა თუ რას დაარგვევდა, არ დაარგვა, სიმსიმას ჩართავდა, რემენი ეკეთა თუ არა ეს გადამოწოს და სამწუხაროდ ეს რო აღმოჩნდა, რემენიც ეკეთა და სიმსიმა ჩართო, შემდეგ მოატრიალეს, მაგრამ წავიდნენ დაწერეს რომ არ დამორჩილება. აი ეს არის ამათი კანონ დარღვევა. ეს არის უშიშროების დონეზე, კარგად დაგეგმილი და გათვლილი ნაბიჯები, რომლებითაცაც ცდილობენ, რომ ადამიანები დაუპირისპირონ ერთმანეთს. ჩვენ არაფერი საპირისპირო ამ ადამიანებთან არ აქვს.